ზურაბ ჯაფარიძე ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და გულწრფელი პოლიტიკოსია, მას ძალიან კარგად იცნობს ჩვენი მაყურებელი, მაგრამ მისი სიტყვებიდან ყველაზე დასამახსოვრებელი მაინც იყო ის, როგორ ვერ აუხსნა თავის 7 წლის შვილს, რომ რაღაც აბსურდის, გაუგებარი ბრალის გამო უნდა წავიდეს, ციხეში ჩაჯდეს და მამის ყურადღება, სიყვარული, განსაკუთრებული მზრუნველობა უნდა მოაკლდეს მის შვილებს. მართალი გითხრათ, ამ სიტყვების შემდეგ მე ინტერვიუს გაგრძელებაც კი გამიჭირდა. ასე თქვით, აქციის მონაწილეებს და თქვენ შვილებს. შევშლებს დილით ველაპარაკე უკვე და დავიმშვიდობენ. და როგორ მიიღეს ოჯახში ეს გადაწყვეტილება და განსაკუთრებით მეუღლემ ბავშვებმა? მეუღლე გამძლე მყავს. პატარას გაუჭირდა ყველაზე მეტად. 7 წლისაა და ჯერ რაღაცების ახსნა რთულია, მიუხედავად იმისა, რომ არ ვატყუებ არასდროს, ვეცადე რაღაცები ამეხსნა, მაგრამ ბოლომდე მაინც არ ესმის ჯერჯერობით რა ხდება მის თავს. ეს მორჩება. ბოლოს მაინც შემოიჭრა. აუცილებლად, ზურაბ მაგარი.